აი ოცნება კონსერვატიულ რელსებზე გადავიდა. საქართველოს განათლების სისტემაში ფუნდამენტური ცვლილებები განხორციელდა. 12 წელი ხო ზარდეთ კოლექტიური გრიგორიადისები. ხო გაირკვა, რომ ცუდი განათლების სისტემა გვაქვს. თქვენ თვითონვე თქვით, რომ ცუდი განათლების სისტემა გვაქვს. რამე შეცვალეთ? სახელმძღვანელოები შეცვალეთ? სწავლების მეთოდოლოგია შეცვალეთ? მასწავლებლის სტატუსი შეცვალეთ? უფლებო რო არის ეხა? არა. უნივერსიტეტებში გამოცვალეთ ვიღაცა პერვერტი დეგენერატების ხელში რო არის გადაცემული ვიღაცა მონაცო შტერების ხელში რო არის უნივერსიტეტები ჩატოვებული თქვენ მიერ. შეცვალეთ რამე? არა. რა კონსერვატიულ იმაზე გადახვედით? აი, კონსერვატიულ ფლანგზე გადასვლა ოცნების როგორ გამოიყურება, იცი? აი, იმედზე ვიღაცა წამყვანი რო არის, ჩვენ რო გავაჩერეთ 5 ივლისი, მაშინ რო აკეთებდა გადაცემებს, რო ვაიმე დედა ეს რა ხდება? ეს მე მგონი ფაშისტები არიან რაღაცა როგორ უშლია საწყალ გებს, გავლის საშუალებას. აი, ეგ ტიპი თვითონ ტელევიზია კი არა. ტელევიზია შეიძლება რაღაცა გამოიცვალა, მენეჯმენტი, არა, აი, ვიღაც ტიპი ხო იყო? და ეგ ტიპი ეხლა ლაპარაკობს, რომ დასავლეთი გვაპიდარასდებს. აი, ეგ მოხდა მეტი. აი, რამე რო შეცვლილიყო, კიდე აი, კანონი შეეცვალათ, ანტიდისკრიმინაციული კანონი შეეცვალათ, ბავშვთა უფლებათა კოდექსი შეეცვალათ, სტამბოლის კონვენციიდან გამოსულიყვნენ, გენდერული პოლიცია გაეუქმებინათ, ამ დედანატირებ ბასიანში შესულიყვნენ და ეგ ნარკოპრიტონი დაეკეტათ. აი, რაღაცა გაგეკეთებინათ, გავიგე, აი, ვიტყოდი, რომ ქართული ოცნება ნაწილობრივ კონსერვატიულ რელსებზე გადასვლას ცდილობს. ვიტყოდი. მაგრამ ბიჭო, აი მარტო ლაპარაკით ხო არ გკეთდება ეგ არა? აი, მაგ კიდე ეგრით იკეთდება, გეტყვი და ვისი ბრალია, აი გულწრფელად ცალსახად რა. ოცნების იმ ამორჩეველს, რომელიც იძახის, რომ ისთვის მნიშვნელოვანია კონსერვატიული ფასეულობები და დღის წესრიგი. ეგ ამორჩეველი ეხლა რო არ აწובה, როცა ოცნებას ჭირდება იგი. იმიტომ როცა ოცნებას უხინს, არაფერს არ გაგიკეთებს. ყველაფერზე კიდე. ყველა შენ რაც გინდა იძახე ეროვნულ ცნობიერებაზე გეტყვის, რომ ეგ ძალიან სახიფათო რაღაცა. შენ როცა ჭირდები. შენი მხარდაჭერა როცა ჭირდება ოცნებას. მაშინ თუ შენ მოთხოვნები არ წაუყენე, რომ ჩემი მხარდაჭერა თუ გინდა ეს ანტიდისკრიმინაციული კანონი გააუქმე კაცო. რატო არ ცვლი აი ამ განათლების სისტემას? ტრამპის სიტყვებით გონორზე მოსული ვიღაცას რო ამინუსებ, რამდენი გენდერიაო და რამდენი ამოიღე გენდერი შენი კანონები. ეს შენ რო არ აყენებ შენ თვითონ. მეტიც კაცო, რა ვიცი, აგერ არჩევნები იყო და არჩევნებში შეგეძლო, რომ მაქსიმუმ რა მოხდებოდა, იცი? ოცნება აიღებდა 54%-ის ნაცვლად დაიღებდა 51.9%-ს და კონსერვატიული ძალა გავიდოდა პარლამენტში, ნაცებსაც ბევრად მეტად მიაწვებოდა და მოითხოვდა ქვეყანაში სულ სხვა ვითარება იქნება, მოითხოვდა კონსერვატიული დღის წესრიგის გატარებას და ეგ მოდი ეგ ისე გადამწყვეტ მომენტში ოცნებას დაუჭიროთ ხარი. და როცა ჭირდება კონსერვატიული ამორჩეველი ოცნებას, ანუ თავისი პირობების წაყენება შეუძლია კონსერვატიულად განწყობილ ამორჩეველს, რომ რაღაცა კონსერვატიული დღის წესრიგი დაამყარებინოს ამ დროს ხელისუფლებას. მაშინ არა თუ ხმას არ იღებ. სხვებს ეუბნები მაგაზე ნუ ლაპარაკობ, ოცნებას ნუ აწვევები კონსერვატიული მოთხოვნით, ნავი ირყევ. აი მაგას რო იცახი, სინამდვილეში შენი უზრუნველყოფილია კაცო აქ ეს მდგომარეობა. შენზე დგას ეს. ლიბერალური დღის წესრიგი ეგეთ ხალხზე დგას. ხო და ეხლა მან როგორი რაღაცა იცი? მან თუ არ გაიზარდა იმის გაცნობიერება საზოგადოებაში, რომ შენ თუ რამის მიღწევა გინდა გამოძალვა თუ გინდა ხელისუფლებისგან, ხელისუფლება რაღაცას მოითხოვს შენგან, შენც უნდა მოითხოვოს ანონები მოითხოვს რა იმას რა ქვია ისინი გამოდიან რა ქვია დინარაძე და ესენი გამოდიან ყობახიძე და სხვა პარლამენტარი და არაფერი არ გაღიმებული საღე ფეხებზე კიდია რა მაგრა ვარ და თუ ფეხებზე კიდია და მაგრა შენ რას ნერვიულობ იმაზე მეტად შენ დააყენე მოთხოვნები ეს ამას თუ არ გააკეთებ არ ყოფილხარ ეროვნული მთავრობა და იმას თუ ჭირდები გააკეთებს და უფრო ეროვნულ დღის წესრიგს დაამყარებს და მე მაგაში დაუჭირე მხარი და ასე რავი თავისით იმე ვარაუდობენ გაიგე ის იძახის ხელისუფლება რა
რაღაც საერთოდ არც გრძნობს, საერთოდ პრობლემა არ აქვს. მასე აყენებს საკითხს და ვიღაც ამორჩეველი თან რო იძახის კონსერვატორი გამოდის და მე მგონი ამას მაგრა უჭირს. და ეხლა მე იმაზე მაგრა უნდა დაუდგე გვერდში, ვიდრე თვითონ თავის თავს უდგას. დავშვიდი, შეკაიკაცო. მიხედე აგერ ქვეყანაში რამდენი პრობლემაა იდეოლოგიური ფასეულობით, დააყენე მოთხოვნა და გააკეთებს თუ ჭირდები.